Მეორე მხრივ მცირდებოდა мотивация, რომ გამოეშვათ ახალი წიგნები. ყატარის ავიახაზებმა საქართველოს ავიაბაზარზე ოპერირება დაიწყო. Პირველი რეისით დოჰან ავიახაზებით ამიაღმასრულებელი დირექტორის თუნდასთან ერთად ჩამოფრინდა. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში საზეიმო ღონისძიება გაიმართა, რომელსაც დედაქალაქის მერი და საპატიო სტუმრები დაესწრნენ. ყატარის ავიახაზები თბილისიდან დოჰას მიმართულებით ფრენებს კვირაში 7 ჯერ განახორციელებს. სულ ავიაკომპანია რეისებს 112 მიმართულებით ასრულებს. ყატარის ავიახაზების საქართველოს ბაზარზე შემოსვლა ეკონომიკის მინისტრის ყატარში ვიზიტის დროს გაფორმებული შეთანხმების შემდეგ გახდა შესაძლებელი. თითოეული ტურისტი თუ თითოეული ვიზიტორი არის დამატებით შემოსავალი ქალაქისთვის და პირველ რიგში ქალაქელებისთვის და პირველ რიგში იმ ადამიანებისთვის, ვისაც სამუშაო უნდა, იმიტომ რომ სამუშაო ადგილი იქნება სწორედ ინვესტიციებით, რომელიც თითოეულ აი ესეთ თვითმფრინავს შეიძლება შემოყვეს ჩვენს ქვეყანაში და ჩვენს ქალაქში. ამიტომ მე მინდა მივესალმო ჩვენს პარტნიორებს. მოხარულები ვართ, რომ ახალი მიმართულება გავხსენით, რომელიც ახალ საჰაერო კორიდორს შექმნის და მისცემს მგზავრებს უფრო დიდი არჩევანის საშუალებას ავიაგადამზიდებს შორის. ჩვენ გსურს ჩამოვიყვანოთ თბილისსა და მის შემოგარენში ვიზიტორები მთელი მსოფლიოდან და ამასთანავე უზრუნველყოთ საქართველოს მოქალაქეების გადაფრენა მსოფლიოს ყველა კუთხეში.